მეგობრებო, აბა როგორ ხართ, რა შვებით? დღეს იქნება დაპირებული ვიდეო თქვენს კითხვებზე პასუხები. ახლა წავიკითხავ და გავაჟღერებ პასუხებს. ძალიან მიხარია რომ აქტიურობთ, თუმცა შეიძლება ცოტა მეტი კითხვა, რადგან ბევრი გამომწერი მყავს, მეგონა რომ უფრო მეტი მომწერდა, მაგრამ არაუშავს, რაც არის, იმაზე გიპასუხებ და იმედია შემდეგში კიდე უფრო აქტიურად იქნებით. რაო, გამი, მოდი. მოდი დე. რაო. დედა. გამარჯობა, რომ დაგქვეჯე? გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. დე, ანუ ტელეფონი თუ ლოდაში დაუტენო და მუსიკები კიდე ნაუშნიკებში უსმინო, ანუ ბალკონზე გამოვარდე. დაიჭერს მეგონი კი? ამას სადე? Bluetooth-ი ხო იცი უნდა ჩართო? აჰა. ეხლა მე წავიკითხავ და მოდით ერთად ესე დაუჭერთ, თუ გნებავთ ყავა მოიმზადეთ და ვიჭორავთ. მოკლედ პირველი შეკითხვა არის სახელებს სამწუხაროდ გონი ვერ ვხედავ, ერთი წუთი აბა ვნახო. აა შეიძლება დავინახო, აბა გოჩა ელიაური, რამდენი წლის ხარ? მე ვარ 37 წლის მეგობრებო, 25 აგვისტოს მაქვს დაბადების დღე, ვარ ქალწული, რა ვიცი და უკვე დიდი გოგო ვარ, მყავს ორი შვილი, 8 და 6 წლის. ასეთი ამბები. შემდეგ user არ უწერია სახელი სამწუხაროდ. ა ლილე კილაძე, ლილე კილაძე. ასეთი ლამაზები და საყვარლები რატო ხართ? როგორი სასიამოვნოა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა კომპლიმენტებისთვის, საყვარლებო, დიდი მადლობა რომ ასეთი თბილები მყავხართ. ძალიან მიხარია თუ ჩვენი ვიდეოები გახარებთ და პოზიტიურ ტალღას გიქმნით და რა ვიცი, მეტი რა გვინდა ჩვენ, პრინციპში მეტი არაფერი. ხმაზე მეტყობა რომ გაგუდული მაქვს ცხვირი, ალერგია მაქვს და ხან ძალიან ცხვირში მიჭერს, ხან გაგუდული მაქვს, ხან ცხვირიდან მომდის და მოკლედ დღეს, აი დღეს პირადად გაგუდული მაქვს და ვერ სუნთქავ ფაქტიურად, სულ პირით სუნთქავ და ცოტა მიჭირს ლაპარაკი, მაგრამ კარგით, არ მივაქციოთ ყურადღება, არაუშავს. შემდეგ აბა ვინ არის შემდეგ? ელენე, აი ესე უწერია, არ ვიცი, ელენე. მეორე თოჯინა არ ჩამოსულა? მეორე თოჯინაც ჩამოვიდა მეგობრებო და მაგაზეც გადავიღეთ unboxing-ი. პირველ თოჯინაზეც მილენას თოჯინა უფრო ადრე ჩამოვიდა, მიუხედავად იმისა, რომ ერთი და იგივე გამყიდველთან შეუკვეთეთ ორივე. მეორე თოჯინამ ცოტა დაიგვიანა ერთი კვირით, თუმცა თავის დროის მონაკვეთში მაინც ჩაეტია, ასე რომ ყველაფერი კარგად არის, ძალიან მოგვეწონა. შეგიძლიათ ნახოთ მეორე თოჯინის unboxing-იც, ძალიან საინტერესო იყო და აბა შეგვიფასეთ რომელი უფრო საინტერესო იყო, რომელი უფრო ლამაზი იყო თქვენი აზრით, მაინტერესებს ძალიან. და თუ ვინმეს გინდათ რომელიმე თოჯინის ლინკი, მოგვწერეთ კომენტარებში ნებისმიერ ვიდეოს ქვეშ და აუცილებლად დაგიდებთ რამდენიმე მომწერა, 3-მა თუ 4-მა და ყველას მივწერე, ასე რომ პრობლემა არ იქნება. ვისაც გინდათ, მოგწერეთ და ლინკს ჩაგიგდებთ. შემდეგი კომენტარი არის ნინისგან. ნინი უწერია, თამთასუბ, ესე უწერია. საცხოვრობთ? ცხოვრობთ მეგობრებო. საქართველოში, ქალაქ თბილისში, კერძოდ მუხიანის დასახლებაში, მაგრამ რა თქმა უნდა, ზუსტი მისამართი არის საიდუმლო, ასე რომ თუ ვინმეს ახლა რამე მოგინდებათ, ეგ ცალკე შეიძლება განვიხილოთ. ამისათვის არსებობს ინსტაგრამიც, ამისათვის არსებობს ჩემი პირადი იმეილი, რომელიც არის მითითებული
YouTube-ის არხზე სულ ასე ვთქვათ სათაურის ქვეშ თავარი ინფორმაცია არის და შეგიძლიათ მოგვწეროთ რაღაცა თუ გაინტერესებთ. Პირადული ან რაღაცა ასეთი, ასე ვთქვათ და მან შეიძლება გამიხილოთ. ახლა კიდე ასე საჯაროდ, რა თქმა უნდა, ჩვენ ზუსტ მისამართს არ ვამხელ, იმიტომ რომ ბევრი სხვადასხვანაირი ხალხი არსებობს და მოკლედ არ არის მიზანს შეწონილი, რომ აი ესე საჯაროდ ადამიანმა თავისი მისამართი თქვას, მით უმეტესად იმან, ვინც აი ესე ჩემსავით ასე ვთქვათ, საჯაროდ სახალხოდ ამხელს თავის ისტორიებს და მოკლედ მუხიანში ვცხოვრობთ. თუ კერძოდ კიდევ რამე გაინტერესებთ, შეგიძლიათ მოგწეროთ ჩვენს იმეილზე. შემდეგ რაღაცა ასოები და გულებია, სიტყვა ვერ გავიგე რა წერია, ან რაღაცა შეეშალა, ან ბავშვი წერდა სავარაუდოდ, ამიტომ ამას არ გავაჟღერ. შემდეგ ეხლა ვეგავხსნი, მარიტა გდ, არ ვიცი მარიტა გდ ვინ არის. ქთხო, მომახვედრე ვიდეოში შენ პირველი და ერთადერთი იქნები, ვარსკვლავი და გული, ხო და კითხვა მაგ მეორე თოჯინაზე, როდის დადებ ვიდეოს. ისევ და ისევ მეორე თოჯინაზე გვეკითხებიან მეგობრებო, და აი ესე მეორე თოჯინაზე დავდებ ვიდეოს, კი არა უკვე დავდე, მაგრამ აი ვიდეოში მომახვედრეო რას ნიშნავდა, ანუ გავაჟღერო თქვენი სახელი, მარიტა, უფრო ვრცლად მარიტა გდ, ესე უწერია ჯიდი, ინგლისურად ჯიდი, მარიტა ჯიდი. და აი რა ვიცი, გაგაჟღერეთ, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ და მადლობა რომ გამოიწერეთ ჩვენი არხი და გვიყურებთ. შემდეგ ისევ თოჯინაზე გვიწერს ნინო, მეორე თოჯინის unboxing-ი დადეთო, დავდეთ მეგობრებო, დავდეთ, როგორც მივხვდი ძალიან მოგეწონათ unboxing-ების თემა და ვდი რომ რაღაცები ხომე შეუკვეთო და კიდევ და კიდევ ბევრი unboxing-ები დავდო, იმიტომ რომ ხედავ რომ ძალიან კარგად მიდის unboxing-ების თემა, გიყვართ, მოგწონთ და რატომაც არა აუცილებლად კიდევ და კიდევ დავდებ ხოლმე რაღაცა საინტერესოებს, ამიტომ აუცილებლად უნდა გვიყუროთ. შემდეგი კომენტარი ანიტა ტარიელაძე, საიდან გაგიჩნდათ იდეა რომ იუთუბერი უნდა ყოფილიყავი? საიდან გაგიჩნდა და სხვათაშორის დიდი ხანია ვატარებ ამ იდეას უკვე, ამ შეკითხვაზე ბევრჯერ გავეცი პასუხი, მაგრამ რადგან ბევრი ახალი გამომწერი მყავს, არ მეზარება კიდევ ერთხელ ვიტყვი. ძალიან დიდი ხანი მინდოდა იუთუბერობა და ეს უფრო ძალიან მომინდა მაშინ, როცა ბავშვები პატარები მყავდა და მაგათთან ერთად ვთამაშობდი და რაღაცა მაგათ თამაშებს ვიღებდი, როგორ ვათამაშებ, თვითონ როგორ თამაშობენ, როგორ ერთობიან, რაღაცა პატარა დადგმები მქონდა, ჩელენჯები, სხვათაშორის შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი თავიდან, სულ თავიდან, სანამ ვლოგებს გადავიღებდი, მანამ ჩელენჯებს ვიღებდი და სულ თავში შეგიძლიათ ასკროლოთ, სულ ბოლოს და ნახოთ, რომ სულ პირველი ვიდეოები იყო ჩელენჯები, რომლებიც იყო გადაღებული პანდემიის დროს, ანუ კორონა რო იყო გავრცელებული და ყველა რო სახლში იჯდა და ეს ვერთობოდით სახლში, ძალიან რომ არ ყოფილიყავით მოწყენილი, გარეთ რომ არ გავდიოდი და ბავშვებს რო არ ხდებოდნენ, ესე ვართობდი სახლში, ვიგონებდი სხვადასხვა თამარს, დადგმებს, თეატრები ვითქონდა რაღაცები, ძალიან საინტერესო იყო მევთვლი, ამიტომ აუცილებლად უნდა ნახოთ, მით უმეტესად სკოლის მოსწავლეებმა ძალიან მოგეწონებათ.
ai damigeret, amit o marda gezarot, bolom de a scrollet, da ik kneba, beuri beuri challenge-ebi, kartul enazec vigebdit da rusul enazec. Mere gadavedi sul kartul enaze da gadavedi mkholot vlogerobaze, imitom rom baushebats ukve ragatsnairat skola daitsxes da ukve naklebi dro khondat da me chautvale rom modi metki vlogebs gadavigeb tu ikneba qurebaditko gavagrzeleb tu ara da ise baushebtan ertat ragatsebs movifikreb metki da tkuen tsarmoedginet vlogebi sadgats 5 ჯერ თუ არა 3 ჯერ უფრო მეტი ნახვები ჰქონდა ვიდრე ამ ჩელენჯებს და ბავშვებთან ერთად თამაშებს. ასე რომ ჩელენჯებს თავი დავანებე, აღარ ვიღებ. ეს უკვე ჩემი თემა აღარ არის. უკვე ესეთ საყოველდღიურო რაღაცებს ვიღებ, რასაც ვაკეთებ, ჩვეულებრივი ჩვენი ცხოვრება. სად დავდივართ ჩვენი იდეები, ჩვენი რა ვიცი, მომავალი გეგმები და ასე მოკლედ არავის ბავშვებს უკვე არაფერს აღარ ვაძალებ, გადავიღოთ მეთქი მოდი ჩელენჯები და არაფერსაც აღარ ვიგონებ, რაც არის იმას ვიღებ ყოველდღიურად ჩვეულებრივად, ასე რომ სამი წლის წინ დავიწყეთ, თუმცა იდეას დიდი ხანი ვატარებდი გულში, ტვინში და სამი წლის წინ დავიწყე და მე მგონი ყველაფერმა თუ ხეზე დავაკაკონო, ყველაფერმა კარგად ასე ვთქვათ, ჩაიარა კი არა და კარგად დაიწყო და კარგად გრძელდება. მოკლედ იმედია ასეც იქნება შემდეგშიც. შემდეგი ციცინო ტყეშელაშვილი, მე მგონი სწორად წავიკითხე, ციცინო ტყეშელაშვილი საცხოვრობ. ისევ და ისევ ვამბობ, ცხოვრობ თბილისში, კერძოდ მუხიანში, მეგობრებო, მუხიანის დასახლებაში. შემდეგ სტენდოფ 4-4-4-4 რომელ ქუჩაზე ცხოვრობ. მუხიანში ცხოვრობ, მეგობრებო, ქუჩას არ ვამხელ, თუმცა ძალიან ბევრი ჩემი გამომწერი მხვდება ხოლმე ჩემს ქუჩაზე. გოგონები, ასე სკოლის მოსწავლეები და 1-3 ქალბატონი, რომელიც მიყურებს, როგორც მიხვდი, ჩემს უბანში ცხოვრობენ და მოკლედ შეიძლება თქვენც შევხვდეთ სადმე, ასე რომ არ არის გამორიცხული, რამდენიმეჯერ მარჯანიშვილზე ვსეირნობდი რუსთაველზე და იქაც შევხვდა ჩემი გამომწერები და მოკლედ საქართველოს პატარა, ასე რომ შეიძლება სადმე შევხვდეთ. ქუჩას არ ვამხე. დონარა მახარაძე, შემდეგი, რატომ იღებ ვიდეოებს? Ну, ай ხობან მომი დაიწყო, რომ პანდემიის დროს ცოტა არისო ძალიან ჩაკეტილები ვიყავით სახლებში და ბავშვების გართობით დავიწყე. Შემდეგ უკვე ასე ვთქვათ, ჩემ თავსაც ვართობდი, იმიტომ რომ დეკრეტში ვზივარ უკვე 10 წელია და ძალიან მომწყინდა. სამწუხაროდ სამსახურშიც ვერ გავდივარ, იმიტომ რომ თან ბებიებიც ყავს და ფაქტიურად დახმარებაც უნდათ ხოლმე ხანდახან და ანუ ვერ გამოდის სამსახურში გასვლა და მე ჩავთვალე, რომ მოდი მეთქი YouTube-ი ასე ვთქვათ, გავსინჯოთ, თუ გამომივა და იქნება და აქედანაც შეიძლება 1-2 კაპიკი გამოვიმუშავოთ ხო და მოკლედ ნელ-ნელა და მე ვთვლი, რომ რაღაცა გამოდის თქვენი დახმარებით და თქვენი თანადგომით. მგონია, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რადგან ასე ძალიან მოკლე დროში 5000 გამომწერი, 5000-დან 10000 შევაგროვე და 5000 გამომწერი რაღაც რამდენი თვე გავიდა, აი რომ არ მოგატყუოთ, მე მგონი 3 თვეზე ნაკლები გავიდა. რა დროშიცა 5000 შევაგროვე. ანუ პირველი, სულ პირველი 1000 გამომწერი ძალიან გამიჭირდა, მაგრამ აი იმის მერე 3000-ამდე კიდე ძალიან ნელა მიდიოდა საქმე. აი მაგრამ უკვე
ეს ბოლო წელიც ფუფუფუ კიდევ ერთხელ დავაკაკუნო ხეზე. ვითომდაც რუწმენა, მაგრამ მაინც აი ცოტა ეგეთი რაღაცებისაც მჯერა. Მაგრამ მე ვთვლი რომ ამ ბოლო წელს ძალიან გავიშალე მხრებში, ასე ვთქვათ და ძალიან მეხმარებით შემოკარგებო, მიხარია რომ ჩემთან ერთად ხარ და იმედი ასეც იქნება. Ასე რომ ასეთი ამბები მეტი შეკითხვები არ იყო და შემდეგ ვიდეოსთვის აუცილებლად კიდევ მოგწერე თქვენი შეკითხვები. Სადოთ ესეთ უკვირაში ერთხელ გამოგვივა და საკმარისი შეკითხვები დაგროვდება იმისათვის რომ ერთი ვიდეო გადავიღო. Მოდით ესე ვცადოთ და უკვირაში ერთხელ დავდებ ხოლმე, გააჩნია იქნება და შაბათი კვირისთვის. Რა ვიცი, ვცადოთ, ნახოთ. Კვირაში ერთხელ ვეცდები რომ დავდო ხოლმე, რადგან უკვე ახლა დღეს უპასუხე ყველა შეკითხვას და ყველა ვინც იყო ყველა გავაჟღერე. Დღეს კიდევ დავდებ ესეც გამოკითხვას, თუ რა გაქვთ რაიმე შეკითხვები, კვირის ბოლოს შევაჯამებ ხოლმე და აუცილებლად შემდეგი კვირის ბოლოს გადავიღებ. აი ესეთ ვიდეოს თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, ბევრი ლაიქები, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, კომენტარები და კიდევ და კიდევ გამოიწერეთ ჩვენი არხი და გამოაწერინეთ თქვენს მეგობრებსაც. დროებით, გემშვიდობებით, ყველას წარმატებული დღე. კარგად.